მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიღებთ Strong Simulator, ჩემთან არის შეო ლაშქა. მოგესალმებით ნობებო. მაღლა ვთქვი ცოტა. მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით. შემთხვევით ნუბებო წამომწდა წინაზე, უცებ სხვას შესალმებოდი მახსოვდა, მაგრამ აუშავს. მოკლედ უნდა გავხდეთ ყველაზე ძლიერები და ვინც უფრო ძლიერი გახდება ჩვენ შორის, ეგ გაიმარჯვებს. ტაიმერი იქნება 10 წუთი. აუ, ჯეროდო რომ უკვე დაიწყო? 10 წუთი იქნება ტაიმერი. ტაიმერი ჩართეთ? ტაიმერი ჩართოს ახლა ლაშქამ დავიწყეთ. აუ, ჯეროდო რომ კაი ხნის დაწყებული აქვს დაჟე. კაი ხნის დაწყებული. 21-ზე ხარ უკვე ბიჭო, და. კაი, არა უშავს, მაინც გავუსწრებთ ამ ნუბს. აქ შებრძოლებები ან რამე არის თუ არა? არა მგონია. რა ხდება აბა, ნახოთ. არა, არა, ბიჭო, მძიმე მსხვილ ისინი არ გვინდა ჩვენ. მე გაჩესდით, არ გვინდა. ოპა, აქ რამე არის, ისე ვიყიდოთ. ნაუ, ყველაფერი Robux იღებს. ყველაფერი მართლა Robux იღებს, რა არის ეს? ყველაფერი Robux-ია. და მაკლია ჯეროდო რომდე ცოტა მაკლია. რამდენზე ხარ? მე ვარ 600-ზე. 600-ზე რანაირად ახვედი ესე უცებ? აუ, ჯეროდო რო ჩეთერია ძმაო ამბობ რა. აბა რა. 600-ზე როგორ ახვედი? ესე უცებ. ხარ? რამდენზე ვარ ნახე? 1700-ზე ვარ. აუ, დურო ეხლა ჩემსგან იყურებოდა და დაამუღამა ფეთები როგორ უნდა დაეხსნა. ატი ძმაო, ცოტა სხვანაირად უნდა ვითამაშოთ რა, რომ საიდუმლო რაღაცეები გავაკეთოთ. აუ, აუ. ოპა, წუთით მეგობრებო. აუ, ჯეროდო რა ეფშვება ძმა? 2800-ზე ვარ. უჰუჰუ, 5000-ზე ვარ. როგორ ადიხარ ბიჭო მასე? რა ყველაზე ძლიერი ვარ. და დურო რაღაცეებს შვება მეგობრებო, რაღაცებს ჩალიჩობს. აუ, ჩემი რობუქსები 50000-ზე ვარ, 60000-ზე ვარ. რობუქსები, აი მომავალში მეგობრებო, გავითვალისწინებ რომ რობუქსები დავჰაკო ერთი 100 მაინც რომ დუროს ჩავხიო ოცებ. გაჩე ერთი ჩემთან მოდი, ჩემთან. ტრილიონი 800. ბენჩია, ბენჩი, ხო ის რა ბილიონი, გაჩე ბილიონი რამდენია? ბილიონი 519. გაჩე, გაჩე. ამას ალბათ აწი 100 100 კ იქნება 94. აი 94 რობუქსი თუ დავჰაკე. იო. კაი ძმა. ჯეროდო რო ჰაკერობს მეგობრებო. ბიჭო, არაფერი არა ამის გარდა. აა შეხედე ამ ნუბს ბიჭო. გვერდზე შეგიძლია დაჯდომა, გვერდზე. მე მილიონზე ვარ უკვე. ოპაც, რებირსი ეხლა დაგერხა. კიდია, მეგობრებო, რებირთი გავაკეთე. რებირთი გავაკეთე. ფეთი 100-ზე არ ვარ, ფეთი ესეთ წესით კი. ო, რებირთზე გავაკეთოთ მაინც. აუ, აქ ვერ წვები, შენ მოწევ ხარ მაგიდო.. ნახე რამდენზე ვარ? რატომ მიჭირს ამის? აა, გაჩე, გაჩე. შენ ესე როგორ აუ შეთერობ ძმა, პირდაპირ მისაწება არ უნდა შეგეძლოს ისეთ. კაროჩე მე ასე ვინ მეზარება აწი აგებულია ეს თუ რომ რაღაცები და მუღამა. იმიტომ რომ ვარ ყველაზე პრო. და არა ჯეო ლაშქასნაირი ნუბი. ო ძმაო, მომავალში დაწერეთ რომ უბი გადავიღოთ კიდევ რომ მომიგოს წამეში მაინც. წინაში მოგიგე ძმაო, წინაში მოგიგე აქ. ეს რაღაცა დებილობაა ძმაო, ეს ნუბობები არ მევასება მე. მე პროობებში ვარ, პრო ნუბობებში ნუბი უნდა იყო ძმაო, თორე მერე ნუბობაში პრო რო ხარ, თვლიან რომ ნუბი ხარ და გიხარია ძმაო. გვერდზე უნდა გადმოხვიდე მაინც, რომ უფრო აი გაჩო, მაგრამ შენ იმდენი არ იცი რა. შენ არ იცი ძმაო, იმიტომ რომ პირდაპირ იქით ვერ აიქაჩები, შენ ხარ ჩეთერი თორე. პირდაპირ იქით გეჩებ მე. მერე ჩეთერი ხარ ძმაო და ჩეთერები ნუბიბი არიან ძმაო. მომკლა. მომკლეს? აუ, რო დაგვივარდეს ყველაფერი, არა. ო, რატო ჭიდავს? აუ, ლეგენდარი რო დავაგდო ბიჭო. ადაო დურუს რო ჩავხევ და მერე აქ რო დაგიქამბექო, ეს თავიდანვე რომ მცოდნო და ჩაგხევდი ძმაო. ახლა კიდე სადა ეგ უნდა მოვძე. აუ, იმენა ნუბი ხარ, ანუ აუ, მაიკა, შენ გაიხადე თუ ვინა? ვარ, ეს სხვა არის ძმა, ანუ რო დაგარტყოს მოკვდები კი არა გაფრინდები. მე შენ 1500-ზე ხარ? მე უკვე იმაზე ვარ, სხვაგან ვარ და უკვე ვარ 400 000-ზე რა. აუ, რობუქსები ღირს თურმე და ყველა დავაჭირე. ეს რობუქსი ღირს. ოპა, დავწექი აქ როგორც იქნა. არა, მაგრამ ამდენს მაინც ვერ მოიმატებდი რანაირად, ბიჭო, შეთერობაა რაღაცა. 1000 გემატება და თუ რომ 10 000-ების მატება დაიწყო. ბევრი უნდა დააჭირო და გირებით დააჭირე ბევრი გირებით. გამოდი აქედან თუ გინდა, იქედან შეგიძლია და გირებით დააჭირე ბევრი, ბევრი, ბევრი. რა გააკეთე? აუ, ბიჭო, ეს შეხედე რა შეება თორე გა. გემატება მე. უკვე ყველა მე შემდეგ კვერცხებს არა, არა, ძალიან ცოტა მაკლია. მე მაქვს რებირზების, ვის უფრო მეტი რებირზი იქნება, ეგ იგებს რა. რებირზები კი დიდი არა, ვინც მე რა ჩემ ბრალია ძმაო, შენ თუ მეტი იქნება? არა, ვის უფრო მეტი ექნება ეს. შენ თუ რებირსი გააკეთე რა ჩემ, მაგრამ რებირსებით დაწევა შეგიძლია მაინც, იმიტომ რომ უფრო სწრაფად იმატებ და უფრო სწრაფად ვიმატებ და დაწევის შემდეგაც ნახეთ ახლა რა გავაკეთო, მე 3700 არა, არა. არა. აუ, იმენა არა ძმაო, არა ამ თამაშში. აუ, თან რობუქსები ვარდება, შულა ხელს მიშლის ყველაფერი. აუ, ბიჭო, რობუქსის. სულ ეს რობუქსები მიდი და ხელს შეშლის შეს ბაცო, ბაცო, ბაცო. თუ რო რებირსებს აკეთებ სულ? ქომონი დავაგდე, მაგრამ არა უშავს. რებირსები არ უნდა გააკეთო ჩემი აზრით. რატო, რატო? რავი, ასე. ბაც. ოპაც, აუ ეს რა ნუბობა. რებირსს არ აკეთებ და იმიტომ არ მე აუ ეს არ იმატება ვაფშე. მე ამდენზე ვარ? არა, გასწრებას მაინც მოასწრებ შენ. შენობო შენა. კი, მოასწრებ. ხო გითხარი რებირსები ახლა გაგირთულდება გასწრება. კი გამისწრებ, მაგრამ გაგირთულდება. არა, აწი გამისწრებ. შენ ნუბო მაინც გამისწრებ. მაგრამ 1000 მიმატება მე უკვე. ვიცი ძმაო, გამისწრებ აწი შენ 50 წამში. 50 წამი დაგვრჩა მეგობრო, 17 მილიონი ვახშინი და მაგათ გემატება. აუ, წავაგე, შანსი არა. რა ნუბურად წავაგე დამეწია. გადავასწარი, გადავასწარი მეგობრებო. ამას ქვია ქამბექი და რა ვიცი. აუ ბიჭო, ის რატო არ მემატება ვაფშე ისა? ბოლო წამებია, 25 წამია დარჩენილი და მე უკვე რა ვიცი 70 მილიონი. ბიჭო, ის არ მემატება ვაფშე. ესენი ქოინები. ფეთები დაიყენე? კი, ყველაფერი მიყენია აი. ეხლა ამ მომამატა მილიონები შეხედე. აწი რაც მინდა. 120 იმა უფ 150 მილიონამდე ავედი. всё, წავაგე არა. სამი წამი, 3 1 და всё. გამორთე ტაიმერი. всё, მოკლედ დავქნა ძმაო, ნუ ბობა თამაშია, დავქნა. გავიმარჯვეთ. გამოიწერეთ ახი, დაალაიქეთ ვიდეო, გადადით ჯეო ლაშქარს არხზე და გამოიწერეთ აუ, ჩემი კაი. აღწერაში იქნება მისი არხის პროები დაწერეთ, რომ ნუბება თამაშია რა ძმა. ნუბობა თამაშია. დაალაიქეთ ისე ვიდეო და ნუბები არ ალაიქებენ. აბა ჰე და აბა ჰო. დავაით, აბა დავაით.